შეჩერებული მშენებლობებით დაზარალებულთა ასოციაცია ბათუმში მოქალაქეებს შეხვდა, რომლებიც წლებია უპასუხესკებლო დეველოპერული კომპანიებისგან ნაკისრი ვალდებულებების შესრულებასა და კუთვნილი ბინების მიღებას ველოდებიან. ბათუმის სახელმწიფო უნივერსიტეტში გამართულ შეხვედრაზე დაზარალებულებმა ორგანიზაციის ხელმძღვანელობას მათი პრობლემები გააცნეს და არასამთავრობო სექტორის მხრიდან პრობლემის დარეგულირების გზები მოისმინეს. როგორც ასოციაციის დამფუძნებელი გიგა წულეისკერი აცხადებს, იგი მზადაა გადაიბაროს ყველა შეჩერებული მშენებლობა, მოაწეს რიგოს ფინანსური დოკუმენტაცია და მშენებლობების დასასრულებლად მოიციოს ახალი ინვესტორები. ჩვენ სავაზროთ მოსახლეობა ჩვენი იურიდიული კონსტატაციები, ჩვენი იურიდიული მომსახურება სრულად უფასოდ და გვაქვს კონკრეტული სამოქმედო გეგმა, რომელსაც ჩვენი იურისტების გუნდთან ერთად ნაბიჯ-ნაბიჯ მიყვები და ვინაიდან ეს ველი დამზარალებელი დეველოპერული კომპანიები, რომელმაც ან ვერ ან არ შეძლეს შენობების დასრულება, ისევ განკარგავენ ამ დაზარალებული ხალხის ბეს, მიგვაჩნია ეს ამორალობა დაასრულოთ იურიდიულადაც და გვინდა რომ მოხდეს ხელშეკრულების სახურება ანულირება. ჩვენი სამოქმედო გეგმის სტრატეგიის პირველი ნაბიჯი სწორედ ეს არის, უნდა შეიქმნას ამხანაგობები სხვა დეველოპერულ კომპანიებთან, უნდა უკვე რქონდეს ჭიდრო ურთიერთობა ამხანაგობას და არა დამზარალებულ დეველოპერულ კომპანიას. ჩვენი ასოციაციის იურისტები სრულად უსასრულოდ უწევენ მსგავსი ტიპის დაზარალებულებს მომსახურებას. განვიხილავთ თუ რასთან გვაქვს პრობლემა, რომელ ხელშეკრულებასთან, არსებობს რამოდენიმე ტიპის ხელშეკრულებები, სადაც იდება ერთ და იგივე და რამოდენიმეჯერ. ამ მოთხოვნით შევდივართ და მიმართავთ სასამართლოს ხელშეკრულების ბათილობას ცნობის შესახებ. შემდეგ უკვე ასევე იკვეთება თავრიდობის ნიშნები, სადაც მოსახლეობა არის რამოდენიმეჯერ მოტყუებული და მიმართავთ პროკურატურას შესაბამისი განცხადებით. ესეთი ტიპის დაზარალებულებს ვთხოვთ, რომ მოგმართონ, ჩვენ სრულიად კვალიფიციურად, უსასყიდლოდ გავწევთ მათ იურიდიულ დახმარებას.